მოგესალმებით, დაბრუნდი ისევ Call of Duty-თ, დიდხნიანი პაუზის მერე ისევ რა თქმა უნდა. ნუ იმიტომ რომ რაღაცების გაკეთება მომეწია რა, ესე რომ ვთქვათ. რაც იყო ერთი რომ გამოცდა მქონდა სამსახურში, რაც საბედნიეროდ კარგად გავიარე და ეგ არ ყოფილა პრობლემა არანაირი. მერე კიდე რაღაცა პრობლემები იყო და ეხლა კიდე, აი, არ ვიცი რატომ, მაგრამ ყოველ დღე როცა დასვენების დრო მაქვს, სულ რაღაცა უნდა ხდებოდეს რა. Keep an eye out for a fuse box. Killing the lights will give us an advantage. Sounds like Al-Qatala's got a hostage. See if Hadir's there. He could have Barkov. მაგალითად, იმას ვგულისხმობ, რომ ან დენი არ არის, როცა მე ვისვენებ, ან წყალი არ არის, ან რაღაცა ეგეთი. Where is he? He's not here. قد ايه بده هدير لسه ليخلص؟ حصرناكم! موت يا حيوان! ეს უნდა მოძებნო აქ? კაი, ქვემოთ უნდა ჩავიდე და ამათი მოკლა მომიწევს უეჭველი. Give it to us! He's gone. يلعن حظي. ეგ არის. აბა. No sign of Hadir. My father. My father. Poor bastard's done in. We still have to check the church and clock tower. აუ, შემთხვევით დავარწყი. ნუ კაი, არა უშავს. Heads up. მთავარია რომ ინფორმაცია გავიგეთ. როგორ უნდა ერთ წამი გაჩუმდი. როგორ უნდა მოვიხსნა ეს night vision? აა, всё ეგ არის. ანუ ნ არის იგივე როგორც night vision. გასაგებია. ო, არ მინდა რა. კიდე silencer-ი მირჩევნია ხა მაგას. واحد منه صعد. You got an enemy. აუ, გავაღვიძევსო. აუ, მეორეც თუ იყო, არ დამინახია. Hornet's nest car. They'll be after you now. კაი, როგორც ჩანს ყველა გავაღვიძეთ, ეხა უკვე იციან რომ რა მანდ რო ხარო. სამწუხარო არის, მაგრამ არა უშავს. Clock tower to the east. პრინციპში მე მაინც უფრო ექშენი მინდოდა ეხა ვიდრე აქ ნელ-ნელა ბოდიალი. Nice work. قتلوا واحد منا. და ესენი დიდი ვარაუდით მაინც ვერ დამინახავენ. Enemy technical do not engage. სო? სულ ეს იყო? You can kill the lights to the building if you use that fuse box. აა, ეს? ოკეი. აუ, დენმა დამარტყა. აა, პრინციპში ორი გზა იყო რა, არ უნდა ჩამომეწია და არ უნდა ეგრე ამეფეთქებინა. حاط هرون. ვიღაცის თავი დავინახე აქედან. Search by the clock tower for the prisoner. ოკეი, ოკეი, ოკეი. მოიცე, აქ ვაფშე არაფერი არ ჩანს, დავიჯერო? აბა იმან როგორ დამინახა? Clock Tower-ი უნდა შევამოწმოთ ახლა ჩვენ. რაც იმას ნიშნავს, რომ ზემოთ უნდა ავიდეთ. ყველა ამოუხოციათ, ბიჭო, ეს რა ტერორისტები არიან ესეთები ჩემ. ქვემოთ არიან. ანუ ეს კაი, მაგრამ როგორ უნდა ავიდე იმ clock tower-ამდე? კაი, ნუ სადმე იქნება აქ კიბეები უეჭველი. ან შეიძლება ქვემოთ უნდა ჩავიდე, იმიტომ რომ აქედან მოდის ეხლა ხმები, რომ ვიღაცას აწამებენ აქ. Still no visual on Hadir. ხო, დიდი ვარაუდით ეს There's არის. another hostage. See if they can. I won't betray my family. ჩემს ოჯახს მე არ ვუღალატებ. ოკეი, თუ არ The უღალატებ. hostages are Barkov's family. აა, ბარკოვის ოჯახიდან არისო. House, and now he's in theirs. Get to the church now. If they have a hostage, he won't last long. კაი, ეხლა წადი შენ ეკლესიაშიო და თუ იქაც ყავთო ვიღაცა დატყვევებულიო, დიდი ხანი ვერ გაძლევს დიდი ვარაუდითო. I'll help you stay hidden. აა, გაიხარე ძმაო. მაგრამ უფრო მეც რო ვაკეთებდი, უკეთესი იქნებოდა რა. Barkov's main house. You can bypass it for now. Good night. Good night, good night. Good night, my back to the lobby. You're welcome. კაი, თუ დავამატებ ეხლა ძმა რომ ამათ შენ აქრობ, აღარ მინდა ეგეთ შაქრობა მაშინ. لا شايف حدا، ما في حدا هون. ანუ ტიპმა არაფრისო მითხრა რა, ეგ რო ჩააქრო. AQ patrols are headed your way from the main house. არ მინდა ეგეთი შაქრობა ძმა. Want the location? Give me the location! I know you're out. He's in the church. Sounds like he doesn't have long. იცი რო გარეთ ხარო, ანუ ვიღაცა აქ არის, რაღაცა მეძებს, გამწარებული. Nice shot. გაიხარე ძმა, გაიხარე. კაი, მოდი ეს სამოვწიოთ და It's locked. Try and find the ჩაკეტილია. hostage room. აქედან ვერ შევალ. Wait. That one's in view of another target. კაი, ესეც დაკეტილია? ما عندي شيء بلغ عنه، رح ضل عم دور. راحت عليكم. Negative on Hadir. Find out if the hostage gave up. აუ რა მიზანი აქვს ძმა, ხო არ ღადავ. 5 AQ, we're leaving the main house. აუ, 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 გაანებე თავი, გაიწი, მომკლა ვიღაცა. He's saying 451. აუ, კაი რა. Get to the top floor. არა, წადიო აქედანო, მაგრამ მაინც მინდა ესე რომ მოვიშორო აქედან. ვის ესროლებთ თქვენ მოლოტოვს? ხო, დილას რო გითხარით კიდე იმაზე რომ მეთქი დილას რა იყო, თავიდან რო გითხარით რომ მეთქი ან დენი მიდის მე რო ვისვენებ თქო სამსახურიდან ან რაღაც მსგავსი თქო, აი ზუსტად ეგრე არის ეხლა დღეს დაგეგმილი არის დენის წასვლა და 5 საათამდე არ მოვა დენი. Negative on Hadir. Find out if the hostage gave up Barkov. რატო არ ილევით? რა ამბავი ხართ? ეხლა ამას რომ მივეკარო კიდე See if the hostage can still talk. კაი. ნახე თუ კიდე შეუძლია ლაპარაკიო. Third floor, They broke him. He's saying third floor, 451. 451. დავამახსოვროთ ეხლა ეგ. Get to the top floor of the estate. I'll meet you there. კარგი, ადი ეხლა ზემოთო. ობჯექტივი, როგორ ავიდეთ ზემოთ? გასაგებია, გასაგებია, გასაგებია. شو عم يصير؟ აუ, ეს რა სასიამოვნოა რაღაცნაირად, რომ ეგრევე კვდებიან. აუ, რა ლამაზი ყოფილა და Place just lit up like a bloody football ground. Get to the third floor now. Working on it. ხო, ძმა, ვმუშაობ მაგაზე, რომ იქნებ ავიდე ზემოთ როგორმე. კარგია რომ მალე კვდებიან, მაგრამ მერე მეც მალე ვკვდები და ეგეც კიდე ძალიან დიდი მინუსი არის. აქედან ვერ შევალ რა. აუ. ხო, რისი თქმა მინდოდა კიდე. მე მგონი ვერ ანუ ვერ მოვაბავ თავს მე თქმას. კაი რა, რა ის რას მიკეთებს პროსტო ვერ ვხვდები, ანუ შორს დგას, სნაიპერი უკავია ხელში და იმის მაგივრად რომ დამეხმაროს და ესენი მომაკლებიოს, არა, ანუ ტიპი სინათლეებს მიქრობს. ვითომ რაღაცას მიკეთებდეს. არ მინდა ძმაო მაგ სინათლეების ჩაქრობა, გაანებე მაგის თავი და ესენი მოკალი. Place just lit up like a bloody football ground. Get to the third floor now. Working on it. რა ჯანდაბამ გაგამწარათ, რა ამბავი ხარ? გეყოთ ძმა, კაი. ეს ვიღაა კიდე ეხა აქედან რომ მოვიდა? აქ კაცია მე მგონი. გაიწი. ხო არ მოკვდნენ ესენი? ვაიმე, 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 დავიღალე. მოკლედ ცოტა შესვენება ავიღე და რა ვიცი, აი ძლივს მოვედი რა აქამდე. თურმე საერთოდ არც უნდა მებრძოლა აი მათთან. 451. ნუ რას ისე. Stupid bastard! Where's Barkov? He's not here. His family was here. ბარკოვი სად არის? აქ არ არისო. We're taking you. Come. Wait! I'm not your enemy. I know where the gas is made. I have the location. მე შენი მტერი არა ვარ, მე ვიცი სად არის გაზებიო, სად აკეთებენო გაზებსო. Not like this. ჩვენ ერთ მხარეზე ვართო ორივეო. Please help ეგრე my არაო. sister. დამეხმარეო მე და ჩემ დასაცო. Listen. უსმინე. Get down! ბარკოვის ხალხი. And no way out. The north side tunnels. You're in my custody idiot. Don't fuck about. კაი, ვიცი გზა აქედან. The door is stuck. Carl! Door stuck, quick! კაი, ამხელა კაცები თუ მაგ დალეწილ კარებს ვერ აღებთ. Help! Keep moving! ბიჭო, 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 ბიჭო. You stirred the hornet's nest in here. Barkov will want heads for this. აუ, რა ხდება? სო, გავთავდით, მოვუკვდით უკვე? აღარ იქნება ჩვენი საშველი? ნახე რა მოჭიდავი ყოფილა. We have to go now. You just keep your gun on the Russians. Help Garrick, I'll cover. You done in, Sergeant. სხვათა შორის გამიკვირდა რომ იმან არ ესროლა და ისე უყურებდა ის რომ მოვიდა. მგონი მოლოტოვი მივეცი ახლა მაგას. ხო, რა უნდა მეთქვა კიდე? ოთხში მე მგონი მაქვს ბოლო ზარი არ ქვია, ანუ graduation თუ რაც არის, რა მოკლედ უნივერსიტეტს რო დაამთავრებ, გამოსაშვიებს აღემ ალბათ. და გაგრას ისე დაემთხვა, რომ ჩემს დაბადების დღეს ემთხვევა ეგ ოთხი და ასე თუ ისე კაი არის. ნუ ხშირ შემთხვევაში ცუდად მიდის ხოლმე, არ ვიცი რატო პრინციპში, მაგრამ აი დაბადების დღეები და ეგეთი დღეები რაც არის, რეალურად ისეთი თემაა, რომ ანუ მოლოდინები გაქვს ძალიან დიდი რა. აა, უნდა გავიდე გარე? სად წახვედით კაცო? აა, ეგ არის ხო. ხო, მოლოდინები გაქვს ძალიან დიდი რა და ხშირ შემთხვევაში ეგ მოლოდინები არ მართლდება ხოლმე არასდროს. და მერე ეგ მოლოდინები რო არ აუ, კაროჩე რა, აი ყელს შემოვიდა უკვე ეს თამაში. ეგ მოლოდინები როცა არ მართლდება, მერე უკვე თავს ცუდად ვგრძნობ, მერე უკვე ეგ მთლიანი დღე თითქოს შაშხამებული არის და მაგიტო ვთქვი, რომ კარგი დღეები რაც არის, გინდა ახალი წელი იყოს, გინდა დაბადების დღე იყოს, აი რაც არ უნდა იყოს, არ არის ხოლმე მთლად კარგი ხშირ შემთხვევაში. ნუ თავიდან შეიძლება კარგად დაიწყოს, მაგრამ მერე უკვე აღარ. კარგი. მოდი აქედან გადავალ, იმიტომ რომ რაღაც ისე არის ეს განგრეული, რომ უეჭველი აქედან უნდა გადავიდე. აი რა, აბა რა გითხარით? და ნუ წავიდეთ ჩვენ კიდე 80 მეტრის მანძილზე. ეს არ არის შენობა და აქ ახლა მომკლავენ მე. ხო ვთქვი. ეს შენობად ითვლება? არა ვარ გახსნილში და რა ვიცი, მაინც მხვდება. ან რას მესვრიან ეგეც? ვერ გავიგე ძმა, აი მართლა ვერ ხვდები ამ თამაშს რა თამაში არის ეს, რას ვთამაშობ? აჰა. არ ვიცი, აი რამეს ვაკეთებ არასწორად ამ თამაშში თუ ესეთი არის ზოგადად ეს თამაში, რომ უნდა მოკვდე დებილივით, აი ყოველ წუთში. კაი, აგერ შევალ მაშინ. რაღაც ყოფილა აგერ შესასვლელი. აქედან ალბათ მერე პირდაპირ. ეგ არის ვსო. კაი, ეხა საით? შევასწრებ იქ ვითომ რომ შევიდე? წადი, გაიქეცი ჩქარა. It's locked, Captain. I need something to open it. ესროლე და გატეხავ. აუ, ეს იმენა რა შვებია. It's open. Let's go. Missiles incoming! Clear your head, son. Never been more clear, sir. You helped me attack the lab, yes? დამეხმარებითო ხო მაგ Not in your life. რო დავესხავ თავსო. Going down for this. Captain! This was a one-way trip, Hadir. You knew that. But you'll do the right thing, yes? Boss. მაგრამ სწორ ამას იზამ ხო? Tell me we're going to finish this. მითხარი რომ დავასრულებთ ამასო. Let's hope we get it. ჩვენ დახმარება გვჭირდება და იმედია რომ მაგას მივიღებთო. Move. კაი, აბა ეხა რა ხდება? Captain, please give Farah the plans. Tell her the truth. Beloved, ფარას უთხარით სიმართლეო. I don't care about the world. I did this for my sister. შენ შანსი გიქნება იმის რომ მთელ მსოფლიოს უთხრა ეგ და მე მსოფლიო არ მაინტერესებს, მე ჩემს დაზე ვფიქრობ მხოლოდ. Copy. It's Laswell. ლაზველი What's არის. he doing here? და აქ რას აკეთებს მერე ეგ? Lab intel. სისხლის უნდა მიცემსო. Yes, sir. ანუ კაი არ მოხდება არაფერი აქ. The hell is this? It's the off switch. We're turning him over. To who? Russia. Prisoner swap. It's one way. What's the word, boss? რა ხდება? Stand by. მანდ Don't make იყავი. this ugly, Captain. Give me a reason not to. It's a proxy war, John. We're all just pawns in this. You speak for yourself. Hand him over. Yes, sir. მიეციო. Proxy war-ი, ანუ რაღაც ახალი ის არისო ალბათ და ჩვენ აქ ყველა უმრავლო ხალხი ვართო რა. როგორც გავიგე. Gear's yours, intel's mine. ჰადირი შენია და Whatever you've got going on here, I can help. დანარჩენი ჩემიო. შენ აქ რასაც აკეთებ მე დაგეხმარებიო. Call you if I need you. თუ რამე დაგირეკაო. ეს ის არის <clears throat> სნაიპერი რო რაღაცა და ტანკებში რო ატარებს ისეთი ძლიერი რო არის რაღაც. Got your six, Captain. Farah! Let's talk. ეს სინემატიკური რაღაცები არის მართლა ძალიან მაგარი. ესენი რატო არიან ჩვენ წინააღმდეგ? Captain. მე ვიცი ეს როგორ მუშაობსო. ესე They gave Hadir to the Russians. ჰადირი რუსებს ყავსო. მოკლავენო. If he's lucky. თუ Looks like you თუ saved the იღბლიანია. free world again, Captain Price. Hadir located Barkov's lab. He needs to ჰადირმა ბარკოვის ადგილი ნახაო. საქართველოში არისო? He had plans to destroy it. Hadir is fucking crazy. ჰადირი გიჟიაო. We're all a little crazy, aren't we? მაგრამ ჩვენც გიჟები ვართ, არაო? Isn't that right, Alex? ესე არ არის ალექს? Affirmative, sir. ანუ ალექსი ამ გენთან არის? საინტერესოა. With your help, დაგვეხმარები? we can finish what he started. დავასრულოთ რაც დაიწყო. You're a good friend, Captain. კარგი მეგობარი ხარ შენ And your კაპიტანო. worst enemy, I'm sure. და ძალიან ცუდი მტერიცო, But I do დარწმუნებული not ვარ. cross borders and invade. I defend my people. მაგრამ მე საზღვრებს არ ვკვეთავ, მე ჩემ სახლში ვიცავ ხალხს. The best line of defense. ზოგჯერ დაცვის კარგი გზა არისო. It's all there. აჰა. Plans, personnel. ყველაფერი მანდ არისო. გეგმები და ხალხი. See. A militia with no ties to the West could carry out this mission. And they'd all blame the terrorists, wouldn't they? მალიშასაც შეუძლია ამის გაკეთებაო და მერე ტერორისტებს დაარბალებენო, ხო? და ხო. If Barkov's there, he's mine. თუ ბარკოვი იქ არის, მაშინ ჩემიაო. This is a covert operation to destroy Barkov's gas lab. Nikolai is on the inside. საქართველოში არის? The explosives. Two teams will infiltrate. Garrick and I will plant charges on the pipeline. Farah and Alex, you'll get a detonator from Nikolai and rig the main furnace. When the charges are set, get a safe distance. საქართველოში არის. That support from Laswell paves the way. The rest is up to us. ო, ეს ძალიან კაია. ნეტო რომელ ქალაქში ვიქნებით ეხლა, ან რა რეგიონში? Right. Let's see who's home. Perimeter's open, Kate. We're moving in. Handing off straight control to you now, 3-1. რა ადგილი არის ალექსი? Air assets are all yours. ბორჯომში ვართ. Good on you, Kate. You have the ანუ არ ვარ ნამყოფი და ვერ გეტყვით ეხლა როგორ ზუსტად არის ყველაფერი, მაგრამ ძალიან გამიხარდა რომ საქართველო არის ნახსენები ამ თამაშში. Jaguar 4-7, this is Echo 3-1. Call for fire. Echo, Jaguar is ready for task. თუმცა რატომღაც ჭედავსავით. Russian aircraft coming hot. ჩამოვაგდე? No effect on target. ჩამოვაგდე კი. აუ, კაი, როგორ ავაცილე ახლა ეგ? არა უშავს. იმერეთში არ წავალთ ნეტა? არა, საქართველოს მართლა არ ველოდი. კიდე არის Sniper Elite 3 არის, მე მგონი თუ რაღაცა და მანდაც საქართველოში არის ვითარება. უბრალოდ რაღაც წარწერები და რაღაცები ქართულად ხო უნდა იყოს და ეტყობა არ ყავდათ ისეთი ადამიანი, ვინც რა ვიცი, ქართველი არ ყავდათ ალბათ, იმიტომ რომ მე რაც ვნახე ვიდეოები, ქართული წარწერები კია, მაგრამ არასწორად წერია თითქმის ყველაფერი. მოდი ეს ჩამოვაგდოთ. ამ თამაშს რაც შეეხება, ახლა მოგიყვებით ახლა ერთ წამით, ძალიან ხმაურია უბრალოდ და არ მისმის არაფერი. თან კიდე ცოტა არ იყოს და მაგადაც მშია. და საჭმელი სანამ გაკეთდება, მე ალბათ შე მოვკლები, მაგრამ მაინც. ანუ ბრიტანელები გვეხმარებიან, ესე იგი თუ ამერიკელები გვეხმარებიან, ეხლა ჩვენ რო ბორჯომი გავათავისუფლეთ რუსებისგან. სამწუხაროდ ისევ მოკლეს როგორც ყოველთვის. აი, თამაშს რაც შეეხება, გეტყვით ბარემ, რომ არ მომწონს რა. არ ვიცი, რაღაც hot take-ი არის თუ რა არის და უნდა მომწონდეს თუ არა. არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ ამ თამაშზე, გონიათ კარგია თუ არა, მაგრამ მე პირადად არ მომწონს. Gameplay, გრაფიკები, სროლა, მსგავსი რაღაცები კარგი არის, მაგრამ სხვა დანარჩენი არაფერი არ მომწონს რა. შეიძლება მე ვარ ცუდი მოთამაშე კიდე გეუბნებით და მაგიტო შეიძლება თქვენ ძალიან გიყვართ ეს თამაში და ასე შემდეგ, უბრალოდ ჩემი აზრი არის, რომ არ არის ეს თამაში ისეთი კარგი, როგორც ეს ველოდი რომ ექნებოდა. აჰა. კაი, ეგ ჩემი ბრალი იყო, ეხა არ ვიძახი იმას, რომ თამაშის ბრალი იყო, მაგრამ თვითონ თამაში არ მომწონს. აი, ყოველ წუთში რაღაც სულელურად ვკვდები, რაღაციდან მესვრიან, სადაც არ ვიცი სად არიან საერთოდ, ანუ საიდან მესვრიან აზრი არა ვარ. ისტორიას რაც შეეხება კიდე ცუდი არ არის, მაგრამ ძალიან რთულია რომ ჩაწვდე რა, ანუ რაღაცნაირად უცნაურად ვითარდება მოვლენები თითქოს. მაგრამ კიდე გეუბნებით, შეიძლება ეხლა კომენტარებში დამიწეროთ, რომ უბრალოდ მე ვარ ესეთი მშტერი ადამიანი და მე ვერ ვხვდები. და არ არის პრობლემა, შეგიძლიათ დამიწეროთ, მაგრამ ჩემი აზრი მაინც იგივე რჩება, რომ დიდი ფანი ამ თამაშის არა ვარ. როცა ველოდი რომ უკეთესი შეიძლება და ყოფილიყო. Gunplay, როგორც ვითხარით, საკმაოდ კარგი არის, ანუ ეს სროლები, ის რომ მალე კვდებიან, ეგ ძალიან მომწონს და ერთი ის არ მომწონს რომ მეც მალე ვკვდები, მაგრამ საბოლოო ჯამში, ნუ კარგია რა. 50-50 ასე ვიტყოდი. 50-50. აქვს რაღაც მინუსები და აქვს რაღაც კიდე პლუსებიც. აუ, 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 აუ. სად არის? ეს თუ არ ჩამოვაგდე, ისე არ გამოვა აქ. всё, ეგ არის. სნაიპერის გარდა მეორე რაღაც მქონია აქ და რატო გადავცვალი ამ ტერორისტების კალაშნიკოვში არ ვიცი. თან ეს ბევრად ჯობია იმას იარაღს. იმედია რომ ოთხ რიცხვამდე სხვათა შორის ამ თამაშს დავასრულებთ ან და ეს ალერგია კიდე როგორ მანამ მკლავს ესე რომ ვთქვათ. აი სამსახურში რო ხარ და ვიღაც რო ელაპარაკები და რო გინდება დაცემინება და რო იცი რომ აი თუ დააცემინებ მერე всё, აი დაგიწყება ერთი 5-6 დაცემინება მაინც იქნება. და ძალიან გამაღიზიანებელი არის, მაგრამ თან კიდე ვერ შვები ვერაფერს, ანუ შეიძლება რომ შეიკავო, მაგრამ რო იკავებ მერე რაღაცნაირად აი ცხვირში გიჭერს და თითქოს აი ცრემლები მოგდის და რა ვიცი. თვალები გიწითლდება და აი გეტყობა რომ რაღაცა გჭირს. ხო, სკინებს რაც შეეხება მართლა კიდე ვინც არ იცით, მე მინდოდა რომ მეყიდა რაღაც დანა რა, მაგრამ ისე გამოვიდა რომ მაგის ეხლა თანხები დიდად აღარც დამრჩა და თან კიდე რა სკინებიც მქონდა ნაყიდი, ანუ Redline მქონდა, Evil Demio მქონდა, Factory New და ასე შემდეგ. მაგ სკინების ფასები ძალიან ჩამოვიდა რა, ანუ დავუშვათ რო გადავიხადე 46 დოლარი თუნდაც Redline-ში და რო გადავიხადე 18 დოლარი Evil Demio-ში, 45-ის მაგივრად 40 დოლარზე ჩამოვიდა Redline-ი, ანუ ძალიან დააკლა ფასი, პლუს მაგას კიდე როცა გაყიდი იარაღს, თანხა კიდე აკლდება რა მაგას რაღაცა პროცენტი. ხო და რა ვიცი, Evil Demio-ში 18 დოლარი გადავიხადე, ჩამოვიდა 13-მდე. და მოკლედ აი ისეთ წაგებაში მივდიოდი, რომ აზრი აღარ ქონდა უკვე არც დანის ყიდვას და აზრი აღარ ქონდა უკვე არც მაგ სკინების დაგროვებას რა, იმიტომ რომ ფასები ჩამოვიდოდა და ჩამოვიდოდა ქვემოთ, ხო და მომეწია რომ გამეყიდა. ეხლა დაახლოებით 60 დოლარამდე დამრჩა სკინების ყიდვას, რა თქმა უნდა არ ვაპირებ, დაველოდები Summer Sales და ფასდაკლებები როცა იქნება უკვე ძალიან დიდი, მით უმეტეს Summer Sales-ზე ყოველთვის დიდი ფასდაკლებები არის ხოლმე. რაღაც საინტერესო თამაშებს ვიყიდი. მჭირდება თუ არა რაიმე თამაში, არ მჭირდება რეალურად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაქვს ისედაც და უმეტესობა თამაშებიც არა მაქვს, მაგრამ დამატებით თამაშებზე ვარ რატომ უნდა თქვა ისედაც, ხო? აუ, კაროჩე რა. ჩემიანი მეგონი და კიდე კაი რომ არ იყო ჩემიანი. თორე კიდე თავიდან დამაწყებიებდა უეჭველი. ესენი რამეს აკეთებენ საერთოდ, ანუ მეხმარებიან ოდნავ მაინც? ვაიმე, აქ რამდენი ყოფილან? გამისკილა გული. აუ, აუ, აუ. ნახე, მიყურებენ უბრალოდ. თქვენ მაინც არ კვდებით და რა გენაღვლებათ? გაიწი, ბიჭო, გაიწი. აუ, სარა მოვკალე კინაღამ ჩემ. ეხლა კიდე ბორჯომში ვარ ჩვენ? დიდად რო გითხრათ, ეხლა ვერ ვხედავ ვერავის. კაი. აგერ არის გასასვლელი. ხო, ვერ დაგინახე წეხან, ეხლა ხედავსო. ბორჯომში ვარ წესით კიდე. ნიკოლაი, აბა. ქართული ნომრები რატო არა აქვს? Quickly, get to the charges. ხო, ნუ აქ რაღაც მინები უნდა ავაფეთქოთ. The detonator will start the chain reaction. Blow the furnace, the rest follows. Correct. Don't lose it. Why help us? Barkov is a stain on my country. It will not stand. ანუ ეს ქართველი არის? Спасибо, Nikolai. აუ, მეღა და რა სპასიბა ნიკოლაი. Sergeant Garrick. მოიცე, რა სპასიბა ნიკოლაი. ანუ ისე გამოდის, რომ ეხლა ჩვენ ვართ საქართველოში, ვართ ბორჯომში, ეს კაცი რეალურად არის ქართველი რა. ნუ ყოველ შემთხვევაში ესე უნდა იყოს, რომ ქართველი უნდა იყოს ეგ ტიპი, მაგრამ აქვს ერთი რომ რუსული აქცენტი, დამატებით სახელი ქვია ნიკოლაი, ნიკას მაგივრად დავუშვათ და იმის მაგივრად რომ ამ გოგოს ეხლა ამ სარას ქართულად ეთქვა მადლობაო, ეუბნება რუსულად სპასიბაო და პლუს ეხლა ამას იმიტომ ვიძახი, რომ იმ კაცმა ეხლა ნიკოლაიმ თქვა, რომ ბარკოვი არისო ჩემი ქვეყნისთვის რაღაც ლაქაო რა, რისი მოშორებაც ძალიან მინდაო. ეგ იმას ნიშნავს, რომ თუ საქართველოში ხდება ვითარება, საქართველოსთვის არის ეგ კაცი რაღაცა ლაქა. და რატო გამოიყვანეს ისე, რომ ვითომ საქართველო ისევ რუსეთი არის, ვერ ვხვდები. ანუ ეგრე გამოვიდა რა, შეიძლება არც ქონდა ამ თამაშის დეველოპერს ის ნაფიქრი, რომ ესე გამოეყვანა, მაგრამ ეგრე გამოვიდა. თან ქართული ნომრებიც არა აქვს ამას. მოკლედ ეგ ეხლა მეწყინა კიდე. ნახე, რუსულად წერია აქაც. ნე კურით, ნე მუსორი, ანუ არ დააგვიანოთ და არ მოწიოთო რა. და ქართულად რო დაგეწერათ რა მოხდებოდა? ცუდია რა. კიდე რაც შეეხება field of view-ს რა, ანუ როგორაც უყურებ ახლა მე ყველაფერს და როგორაც ჩანს, არის თითქოს ძალიან მიახლოვებული. აი კედელთან ესე რომ მივდივარ ახლოს, უკვე ვიკარგები. აქ რა უნდა გავაკეთო, დავაჭირო ამას? კარგი. ეს რა არის? აუ, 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 გადი, გადი, გადი. ვაი, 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 ვაი. ეს როგორ მოვიშოროთ ახლა, აბა? გეგმა გაქვთ რამე? გრენეიდი? რა იყო ძმა, რა მაგამწარა, გამანები თავი? ნახე როგორ მომსდევს. ამას ვერ გავაღებ ხო ეხა? რა. მოკლედ, ფლეშბენგი უნდა ვასროლო. და თავში უნდა ვურტყა მერე. უბრალოდ აღარ მახსოვს ფლეშბენგის სროლა როგორ არის. მეორე ღილაკით არ არის ფლეშბენგის სროლა. და ისე რო ასროლო თავში. არაფერი არ ემართება ძმას. არა, აზრი არ აქვს. შუაში გაგჭრიო. აა, ეგ არის, ემართება კი. ანუ ნელ-ნელა რაღაცნაირად გაფუჭდა ეს. კაი, ეხა საით? არ მითხრა რომ კიდე ჟაგუნატი არის. Farah, we've got a problem. აუ, Echo, this is actual. How copy? Send traffic actual. პრობლემა გვაქვსო და რა ხდებაო? Barkov, I say again, Barkov. ჯენერალ ბარკოვს უყურებთ და მიდისო რაღაცაო. Furnace now, actual. ბუხარს ვახლოვდებით. The furnace is through here. ესე იგი, იმ ნიკოლაიმ კიდე ისიც გვითხრა, რომ ექნებაო ამ ყველაფერსო ჯაჭვური რეაქციაო, ანუ როცა აფეთქებთო რა მაგ ბუხარს, მიყვება და ყველაფერი აფეთქდება ერთადო რა ფაქტიურად. ეგეთი რაღაცა გამოვიდა. კაი, კაი, ვნახოთ. ვნახოთ აბა რა იქნება, ბორჯომს გადავარჩენთ თუ არა. What happened? Detonator's fucked. დეტონატორი გაფუჭდაო. It's dead. მოკვდა. აბა Type-C კაბელი ხო არ გვაქვს რო დავტენოთ? Do what? Ignite the furnace. You'll never get away in time. I know what I'm doing. აა. Farah, listen to me. No, you listen to me. Because of this poison, my people have known something worse than war. I did not come this far to turn back. I'm not asking you to turn back. I'm asking you to give me the order. I won't do that. Commander, please. I am not your CO. Then who is? რა კომანდორი Because ძმა? someone needs to light this fire and someone needs to kill Barkov. And you can't do both. I've been on assignment my whole life. This is what I believe in. Give me the order. მომეციო რაღაც დავალებაო. Freedom fighter, Alex. შენ თავისუფლების მეომარი ხარ, ალექს. You're born leader, Farah. შენ კიდე Say the word. ლიდერი ხარო. თქვი რამე და გავაკეთებო რა. ე, შეჩურჩუტო შე. Yes, ma'am. მოკლედ, გაფუჭდა რა ისინი და ხელით უნდა ავანთოთ ეხლა მე მგონი ეგ ბუხარი, რომ მერე ნელა ავაფეთქოთ და რა ვიცი, როგორ გამოვა ვნახოთ. აუ, ამ ფარას სახეზე მეცინება იმენა რა, რა ეგ გვერდიდან რა უცნაური სახე აქვს. Bravo, Echo is set at the furnace. Farah's going for the general. Roger, Echo. Fighting to the pipeline now. Set, Sergeant. Nowhere are we now, huh, Captain? Not at all. Starting with that sniper. კარგი, არ ვიცი, გავაგრძელოთ და ბარემ მივიყვანო ბოლომდე ეს ყველაფერი? ძალიან დიდი ხანს კი წაიღებს, მაგრამ რა ვიცი. მე მგონი ჯობია რომ ბარემ დავასრულო სამით. არა? თან მაინტერესებს ახლა მეც რა მოხდება ბარემ. ანუ ის კი არ მაინტერესებს ბარკოვთან მივალთ თუ არა, უბრალოდ მაინტერესებს საქართველო რო არის ნახსენები, საქართველოსთან დაკავშირებით რა მოხდება და კიდე თუ შემოგვტანიან ეხა იმას, რომ ვითომ რუსები ვართ ჩვენ. ეს რა სნაიპერია კიდე ესეთი, რომ არ ჩანს, მაგრამ მაინც ხვდება ტყვია. კაი, მოიცა, ოთხიანს ვერ ვაჭერ, ხო? ვიცი ხო, ვიცი, ერთ წამით. აუ, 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 აუ. აი, არა, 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 არა. გაჩნდნენ არ საიდან ისევ და რა თქმა უნდა ჩემიანები არაფერს არ აკეთებენ. უბრალოდ დგანან და იძახიან, იქ ხალხი, აქ ხალხი არის. კი არ ესრუიან. ისეთი მუსიკა ისმის, რომ დიდი ვარაუდით რაღაცა ბოლო ნაწილები იქნება ეხლა. ისინი რა კამუფლაჟივით არიან, კი ვერ დავინახე უცებ. This way, let's get this done. Yes, sir. კაი, მოდი ავაფეთქოთ ეს მილები და დავამთავროთ მერე კარგად. Let's go. კაი, ეს ერთი. Pipeline charge is hot. Barkov's bugging out. Farah, Nikolai, where are you? ბარკოვი გაგიჟდაო სულო. ნელ-ნელა გიждდებაო რა. Мне всё равно, сколько сейчас времени. С Москвой мне связь! Быстро! Say again. Barkov is wheeled up. Скажите им, არ მაინტერესებს რა დრო არის, მოსკოვი მჭირდება უკვე მალე ხაზზეო. Stand by. I've got eyes on. Сколько сейчас времени? С Москвой мне связь! Быстро! Вот. უთხარითო გენერალი ბარკოვი არისო. რა ვიცი, აი რა მოხდა ეხა აქ? ტელეფონზე ლაპარაკობდა. Stand by. I've got eyes on. Сколько сейчас времени? არ უნდა მოკვლა? Связь! Быстро! Скажите им, это генерал Барков. Меня не будут игнорировать! ვუჟიკე ხელი. You! კიდე კვდები? გადააგდე. Still here, Farah? ჩემი homeland-იო, there are no place without law and order. Listen to me, I can help you. I told you, Farah, a long time ago. Your country breeds terrorists. That's why you're here. You're here. I was trying to get Do you see it now? ანუ ბიჭო, გამოვშტერდები ეხლა რა შუაშია რუსეთი? კაი, რუსეთს იცავდი, გასაგებია, მაგრამ ისე გამოყავთ, რომ ბორჯომი არის ვითომ რუსეთია რა ბორჯომი. თუ მე ვიგებ არასრულად, ანუ ვინც ინგლისური იცის ეხლა და ვინც უყურებს ამას, ან ჩემი ნათარგმნიდან ვინც რაღაცა გაიგო, რა ისე გამოდის, რომ ვითომ ეხლა ესენი არიან რუსეთში და ეს კაცი იცავს თავის ქვეყანას. ნიკოლაიც კიდე ესე რომ გამოვიდა, გამოიყვანეს, რომ ვითომ საკუთარ ქვეყანაში არიან რა. მაგრამ პრინციპში ბარკოვი მოკალიო და ნიკოლაიმ თქვა რომ ბარკოვი არისო, ხო, ჩემი ქვეყნისთვის პრობლემაო და მაშინ იმას რატო უთხრეს მერე სპასიბაო ან რუსულად და რატო აქვს კიდე იმ ნიკოლაის რუსული სახელი და რუსული აქცენტი? I was trying არ ვიცი, კაი, გაჩუმდე. Shut your mouth. Let's see if dogs can fly. ნახოთ თუ შეუძლია ძაღლებს ფრენაო. რო როგორც ჩანს არ შეუძლიათ. იქ რაღაც ეწერა კიდევ მან წამეკითხა ეგეც. What's the status? Captain, ბარკოვი Barkov is მოკვდა. dead. Roger that. Alex, charges set? ყველაფერი გაკეთებული არის? კი. Alex, I'm not getting out of here. აქედან არ გამოდივარ მე. Let's do this. Thank მოდი, you. ყველაფერი ვქნათო რა. ანუ ალექსიც გვკვდება ახლა? All clear, Captain. ყველაფერი კარგად არის კაპიტანო. Rog. All stations on კარგი. my mark. ყველა ადგილი ჩემს თქმაზე 3, 2 და 1. ანუ ბორჯომი, ეგრეთ წოდებული რუსეთი ააფეთქეს. ნუ კონკრეტული ადგილი. Mother Russia would approve. აჰა, ნახე კიდე ნიკოლაი, რომელიც არ ვერ გავიგე ქართველია თუ რუსი არის, ამბობს იმას, რომ დედა რუსეთი ამ ყველაფერს პატივს ცემსო რა, ესე რომ ვთქვათ. Urzikstan. Home. წავედით ახლა უზბეკეთში, ხო? ეხ რა სისულელეები ხდება? დავხურეთ? Tea. დავხურეთ, ხო? I'm a long way from a proper pint. Russia disowned Barkov. Well, they didn't have much choice, did they? რუსეთმა გაუშვა ბარკოვიო და არ ქონდათ ხო მეტი სხვა შანსია ხო? He's dead. მოკვდა. You took a big bite out of that problem, John. For now. But left unchecked. It won't. დიდი ნაკბედშიაო რა მაგ პრობლემაშიო. General Shepherd pulled the files you asked for. What exactly is this about? ფაილები ავიღეთო და რა შეეხებაო ეს ფაილებიო? We already have loose ends. Then I will tie them. I can fund assets, not outlaws. Enjoy the tea, then. Zakhaev wants Barkov's throne. I almost buried him in Pripyat with Macmillan. That was the father. This is the son, Victor. Lovely family. ზარკაი ეს უნდაო? Big fans of Hadir's. ბარკოვის, That would explain why he's still alive. გვირგვინიო, ესე რომ ვთქვათ. They're going to get him out. Then give me what I need. ეს გარმინის საათია? Who's your crew? აი, Sergeant Garrick. ამ კაცს რაც შეეხება? აი ამას. Call him Gaz. He never said anything. არ უხდება საერთოდ ეს სისუსტე. მეგონა რომ ფორმის ქვემოთ უფრო დიდი იქნებოდა. Goes by Soap. Why? It's classified. There he is. Simon Riley. Simon Riley. There's no picture. Never. Now the rest. That's need to know. Unless we got a deal. What are you calling this task force? ამ დავალებას ესე ეძახი. 141. 141. Call of Duty Modern Warfare. დასრულდა ხო? დასრულდა ეგ. კაი, მე ეხლა ამ თამაშს წავშლი. ამ თამაშის დანახვაც და აღარ მინდა სიმართლე რო გითხრათ. Quit to campaign menu, ეგ არის. მოკლედ, არ ვიცი, რაც შეეხება თამაშს, შესაძლებელია თქვენ მოგეწონათ, შეიძლება თქვენთვის ეს თამაში იყოს და არის კიდევაც ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო თამაში, რაც ოდესმე ყოფილა, მაგრამ ჩემთვის არ იყო ეს თამაში დიდად გასაოცარი, არ იყო რაღაც ძალიან განსაკუთრებულიც ასევე. ერთი ის მომეწონა, რომ საქართველოში იყო მოქმედება, მაგრამ მაგისთან მიუხედავად მაინც დიდად ვერ გავიგე რაღაც რაღაცეები რა. ცოტა უაზრობაც იყო, ცოტა პრობლემურიც იყო იმ მხრივ, რომ ყოველ წუთში რატომღაცკვდებოდი, ან მოკლედ რა, ბევრს აღარ ვილაპარაკებ, იმედია თქვენ თამაში მოგეწონათ, თუ მოგეწონათ დაალაიქეთ, გამოწერეთ არხი, მითხარით თქვენი აზრი კიდე კომენტარებში, თუ რას ფიქრობთ ამ თამაშზე, როგორ ფიქრობთ, მე შევცდი რამეში, თუ მე ვარ უბრალოდ სულელი და მაგიტო ვიძახი ამ ყველაფერს, თუ უბრალოდ თქვენც მოკლედ მსგავსად ფიქრობთ. ეხლა წავედი, წარმატებები ყველას და დროებით.